აქ დავაფინოთ, დავაფინოთ. მამა იყო სხვა ქვეყანაში და არ იცოდა. არ ვიცოდი, ხო, სხვა ქვეყანაში ვიყავი. დღეს პირველად ნახა. ამაში რა ჩასა წიწილები ეხლა. მოიყვანე მამა, მოიყვანე. აი მომყავს. დედა, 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 დედა. ხმებს usმინე. ნახოთ აბა ერთი. აი, გამოჩეკა მამა. შენ ხომ დამახვედრე მოვლილი კარგად? ნელ-ნელა. გამოჩეკა. 13 კვერცხი ქონდა, 13. გაალაყეს, რამდენი გაალაყა მამა? სამი, მე მგონი გამოაგდო ფეხით. აი, ნუ გეშინია, აგერ არიან ჩემი შვილებიც, ნუ გეშინია, ნუ გეშინია. სამწუხაროდ ერთი. აუ, აღარ მიტიკებს. არ გიტიკებს, ნუ გაცილე გეშინია. მამა. არ გიტიკებს, არა. მოდი, ჩემთან მოდი, მოდი. გაწიეს ქათამი. რატო ამოიყვანე? რა უჭირს მამა? ყველა იქ შევიდა. ო, არა უშავს, გეშინია. მამა, 13 კვერცხი დაგიტოვე და შენ 7 წიწილი დამახოტრე. სად წავიდა დანარჩენი კვერცხები? ასეა. ვერ ქათამს კითხე. ვერ მოუარე ოჯახს კარგად. ქათამს კითხე, მამ, მე რა ვიცი სად წავიდა. გალაყდა, გალაყდა. არ აწვალო, არ აწვალო. გამოვყვანო. არ დამინახავს. არ გამოიყვანო ძალით, არ გამოიყვანო. რატო არ გამოდიან? იქ ურჩევნიათ და იყვონ. მზე არ უყვართ? რა ვიცი, შეშინებულები არიან. დედა უნდათ ალბათ. ალბათ. დაინახე რა ქნა? ნახე როგორი ჭრელები არიან, ისეთები გამოვლენ ზუსტად. აი ესე ხო იყო ერთი. ხო. და მეორე შეუძრა, დედა ეგონა. მართლა? ფრთების ქვეშ შეუძრა? ხო. მაგის მამაც ხო იცი შენ, ის ცოლ-ქმარი გარეთ არიან ეხლა, ეზოში. რამდენი ცოლ-ქმარი ყავს? შენ ჯობია ის მითხრა 13 კვერცხი რო დაგიტოვე და 7 წიწილი დამახვედრე, როგორ გამოვიდა ეგ. ქათამს კითხე. ქათამა გაალაყა, მე რა ვქნა? ერთი მოკვდა, ერთი მოკლა ქათამა. გაჭყლიტა ხო? და ორი არ გატყდა. ორი კვერცხი არ გატყდა? მაგის მამალიც ხო გინახავს შენ? იქ ისინი ეზოში დასეირნობენ მშვენივრად. მე მგონი ის მეორეც მოკრუხდება. ეხლა ესმა წავა გურიაში და თან წაიყვანს. და ბაბა გაგიჟდება. ბაბუა გაგიჟდება? რატო? გაუხარდება. გუგუ გუგუ გუგუ. სი გუგულა გუგულა სი. ზაგვარელია. ბაბა ეს უფრო და სადაც უნდა იგზავა ესე. გუგულა გუგულა. აი ნახე. ნუ გეშინია, ნუ გეშინია, არაფერს არ დაუშავებ, ნუ გეშინია. ოი მე დავარდა. მე დავარდა, ნუ გეშინია. რა საჭმელს მამა? ესმა რა საჭმელს? რაღაც დიაში იყო სოფო და რაღაცეები დაუნიშნა. სოფომ დაუნიშნა წამლები? კი. თუ ბებომ გადაწყვიტა? სოფომ დაუნიშნა. ხო, ბებომ. კარგი, კარგი. ნუ გეშინია, ნუ გეშინია, ნუ გეშინია, ნუ გეშინია, ნუ გეშინია. ნუ გეშინია, არაფერს არ დაუშავებ ჩემ შვილს. შენ აღუბაღუებს არაფერს არ უზამთ. გაჭყლიტა გოგო, გამოდი. იქ მოუნდა მყუდროდ შეძრომა, ხედავ? წაიყვანე მამა, მე მგონი ჯობია წაიყვანე. რა იყო, რატო კვნავი? გამოვიყვანოთ. აი, ცოდვაა, დაანებე თავი. სიმყუდრობე ურჩევნიათ. აბა ვნახოთ გურიაში რომ წაიყვან, რამდენს ჩამოიყვან გაზრდილს. რა საჭმევ, ღერღილს საჭმევ? ო მე რა ვიცი. საფო საჭმელს გაგვატან. ბებო გასწავლის რა უნდა აჭამო, ბაბუაც გასწავლის. და ყველა. თეონა ბიცოლა ხო ზრდის ქათმებს, რამდენი ყავს? ბესოც. ბესოც ზრდის. ახალი საქმე გვაქვს. რა სად შეყუდდა ახლა ეს? მე ხო არ ვიცი ბავშვების მზე რო ზრდის. ეხლა გონია რომ ესა თავისი ბუნე და ის. მოდი გამოდის, გამოდის. საყვარელია. რა. კაი, წაიყვანე, ხედე პატრონი. შენი საქმეა ახლა ეგ. ნახოთ ერთი როგორ მოუვა. იყვირე კიდე.